ძალიან კარგად მახსოვს საბჭოთა კავშირი, კიდევ ვიმეორებ, ხრუშოვის პერიოდში ვარ დაბადებული, მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი და მე რო უყურებ ახლა ამათ, ესენი თავისუფლები არ არიან. თუ მაშინ ისინი კრემლიდან იმართებოდნენ, ესენი დასავლეთიდან, ვაშინგტონიდან იმართებიან. თავისუფლად, ანუ ესენი არ არის ოღონ იმ გასხობით, მაშინ ვიყავით რესპუბლიკა ერთიანი სახელმწიფოს და თანაბარ უფლებიანი, დღეს შტატიც არ ახარ.